ბათუმის საზღვაო აკადემიაში სასწავლო პროცესი 8 სექტემბერს დაიწყება. ღია კარის დღეზე სასწავლებლის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა პირველკურსელებს უფლება-მოვალეობები გააცნეს. აკადემიაში 406 აბიტურიენტი ჩაირიცხა. სწავლის დაწყებიდან ერთი კვირით ადრე ჩვენ ყოველთვის ვხვდებით ჩვენ სტუდენტებს, ამას დავარქვით ღია კარის დღე. ვესაუბრებით საზღვაო აკადემიის წესებზე, დისციპლინის შესახებ და ასე შემდეგ. ნუ წინასწარ გავდივართ საორგანიზაციო საკითხებს. 8 სექტემბერს გადაწყვეტილია ჩვენ დილით ვიწყებთ სწავლას. აქედან გამომდინარე ყველა სტუდენტები უნდა იყოს და როგორც ადმინისტრაცია რექტორ-მასწავლებლები მობილიზებული ამისათვის. ჩვენ დაგვიბარეს ღია კარის დღეს, რაც შეეხებოდა იმას, რომ ხუთში უნდა გამოვცხადდეთ დილით 10 საათზე, რათა ფორმები უკვე მზად იქნება, ვინც უკვე დარეგისტრირდა, ვინც ომები აიღო. 8-ში უკვე 9-ის ნახევარზე ვიწყებთ უკვე მომავალ წლევანდელ წელს და უკვე სწავლება.